ეს დრო შევერთეთ მაია ჭაფოძეს, რომელმაც დაგვამშვიდა წინა ჩართვაში, ვისაუბრეთ წერების მამნებლობაზე, მაგრამ მაინც თუ არის მიზანშეწონილი ამ დროს ვაქცინაცია, განსაკუთრებით პატარების შემთხვევაში. დილამშვიდობისა საქართველოს ასათიანის ქუჩიდან მოგესალმებით, სადაც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი მდებარეობს. სწორედ ამ დაწესებულებიდან გერთვებოდით და გიამბობდით იმ აქტუალური თემის შესახებ, რომელიც შხამიანი წერები გახლავთ. ახლა კი ჩემთან ერთად დილიდან იმყოფება ქალბატონი ეკა ქალთარაძე, დაავადებათა კონტროლის ცენტრის გენერალური დირექტორის მოადგილე. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა საქართველო. ქალბატონო ეკა, ანის აინტერესებს შეიძლება თუ არა ვაქცინაცია და არსებობს თუ არა რაიმე პრეპარატი იმ შემთხვევაში, თუ გვიკვინა შხამიანმა მწერმა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები სრულიად საქართველოს. მინდა რომ დავამშვიდო როგორც ანი, ასევე მთელი ჩვენი მოსახლეობა, რომ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება ჩვენს ეკოსისტემაში. ის ობობები, მწერები, რომლებიც ჩვენთან დღეს ბინადრობდნენ უხსოვარი დროიდან. ამიტომ მოვუწოდებ ყველას, რომ დამშვიდდეს. რაც შეეხება ვაქცინაცია, არ არსებობს ვაქცინაცია კონკრეტულად ამ ჩაგასის დაავადების წინააღმდეგ, თუმცა ჩვენ საერთოდ არ აღვაქვს ამისი გავრცელების რისკი, ვინაიდან ეს დაავადება სამხრეთ ამერიკაში მდებარეობს და შესაბამისად თუ არ იქნა დაავადებული ადამიანი, გადამტანიც რომ არსებობდეს, უბრალოდ ეს გადამტანი ვერანაირ დაავადებას ვერ გაავრცელებს ჩვენს მოსახლეობაში. ამიტომ დამშვიდდეს ანი და დამშვიდდეს ჩვენი მოსახლეობა. კიდევ ერთხელ გკითხავთ, იმ შემთხვევაში თუ თქვათ დაუშვათ და გვიკვინა შხამიანმა ობობამ, როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი? კი ბატონო, არაფრით არ განსხვავდება ეს ნაკმენი სხვა მწერების ნაკმენისაგან, განსაკუთრებული თვისებები არ გააჩნია, იქნება ადგილზე დიდ შემთხვევაში რაღაც ალერგიული რეაქცია და ამ ალერგიული რეაქციას არც სამედიცინო ჩარევა არ სჭირდება, გარდა იმ შემთხვევებისა თუ ადამიანს კონკრეტულ ალერგენზე არ აქვს მწვავე რეაქცია და თუ დაინახავს ან აქვს ანამნეზი. ბოლო კითხვა შეიწამლა აჭარა. რისთვის და რატომ? კი ბატონო, აჭარის შეწამლა განხორციელდა იმიტომ, რომ როგორც მოგეხსენებათ, საქართველოში ბინადრობს ზიკას ვირუსის გადამტანი კოღო და ჩვენ და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ერთობლივად შევწამლეთ მთელი შავი ზღვისპირეთი, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, მიუხედავად გადამტანი კოღოს არსებობისა, ჩვენი ქვეყანა არ იმყოფება მაღალი რისკის ზონაში, იმიტომ რომ არ აქვს დაავადებული არც ერთი ადამიანი და დაავადებული ადამიანის გავრცელება რომ მოხდეს ამ დაავადების არის შეუძლებელი. უღრმესი მადლობა დაგემშვიდობებით, მადლობა იმისთვის რომ დავამშვიდეთ ჩვენი თანამოქალაქეები. მე დავამშვიდობები ჩვენს მაყურებელსაც, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ და გეტყვით, არაუფორ შეგვეშინდეს, რადგანაც საფრთხე იმისა, რომ დაგვიკვინონ შხამიანმა მწერებმა მინიმუმამდეა დაყვანილი და იმ შემთხვევაში თუ გვიკვენენ, არც ეს არის საგანგაშო, რადგანაც ჩვენ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. დიდი მადლობა, ახლა უკვე მშვიდად შეგვიძლია გავამგზავროთ აგარაკზე შაბათ კვირას. მადლობა რჩევებისთვის. ახამდის.